Economicul Tena, stumatan ertat. Economicsi, radio imedit pirdapir eterši. Ratom ხდება თბილისში ძირითადად CO2 მოწამლის და გარდაცვალების ფაქტები გაქირავებულ და დაგირავებულ ბინებში, რომელი ყველაზე საშიში უბნები თბილისში, როგორია სტატისტიკა, რა უნდა ვიცოდეთ გაზის დანადგარების შესახებ, რომ ზამთარი უსაფრთხო იყოს, რა შემთხვევაში უნდა დარეკოთ თბილისი ენერგიის ცხელ ხაზზე, ვინ არის პასუხისგებელი და რატომ დააიგრძალოს ღია კამერიანი გაზის დანადგარების შემოტანა გაყიდვა. პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ევრალიძე მუშაობს, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ზამთრის მოახლოებასთან ერთად კვლავ დღის წესრიგშია გაზის დანადგარების გამართულად და უსაფრთხოდ მუშაობა, როგორც გაირკვა. თბილისში CO2 მოწამლის და გარდაცვალების 90% გაქირავებულ და დაგირავებულ ბინებში ხდება. იმ ფონზე, როცა წელს განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ბინა გაქირავდა, ეს საკითხი განსაკუთრებით აქტუალური გახდა. როგორია სტატისტიკა და რა უნდა ვიცოდეთ, რომ ზამთარი უსაფრთხო იყოს? დღეს გაქვთ საშუალება მოისმინოთ ჩვენ სტუდიაში, მოისმინოთ თბილისი ენერგიის კომერციულ დირექტორს, დეპარტამენტის უფროს კონსტანტინე ქოქიაურს და კომპანიის ცხელი ხაზის 114 მეტის ხელმძღვანელს ირაკლი დეკანოიძეს. აქვე გეტყვით ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს 2-92-11-88-92-11-99. შეგვიძლია დაგვირეკოთ და დასვათ შეკითხვა პირდაპირ ეთერში ან მოგწეროთ სოციალურ ქსელში. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები სტუმარი ეკონომიკში. გამარჯობა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ბატონ კონსტანტინე, დავიწყოთ თქვენით. საინტერესოა სტატისტიკა, უკვე მოახლოვდა ზამთარი და დღის წესრიგში აქტუალური გახდა, ყოველთვის აქტუალურია, მაგრამ ახლა განსაკუთრებით რა შემთხვევები გაქვთ ეს ბოლო პერიოდის განმავლობაში და რაც შეეხება რატომ ხდება რომ CO2 მოწამლის ძირითადი ფაქტები არის გაქირავებულ და დაგირავებულ ბინებში 90%-ია დაახლოებით. Diah, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები რადიო მსმენელებს. Მოგახსენებთ, რომ ჩვენ ესე იგი ყველა განაწილების ლიცენზიაც, გაზის განაწილების კომპანიებს სალიცენზიო პირობებში გვიდევს პირობა, როდესაც ჩვენ გვაქვს ვალდებულება წელიწადში ერთჯერ ყველა მომხმარებლის მფლობელობაში არსებული გაზგაყვანილობის ქსელი და დანადგარების შევამოწმოთ. Უსაფრთხოების კუთხით, რამდენად შეესაბამება ტექნიკურ ნორმებს. Ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ მიმდინარე პერიოდისთვის შემოწმებული ყავს უკვე 300,000-მდე მომხმარებელი, სადაც დაახლოებით 10,000-მდე დარღვევის ფაქტია აღმოჩენილი ამ ეტაპისთვის. დარღვევებში დიდწილად გულისხმობთ ჩვენ დარღვევით დამონტაჟებულ დანადგარებს, ღია კამერიანი ტიპის დანადგარებს, რომელიც საშიშია, საფრთხეს წარმოადგენს სიცოცხლისთვის და ადამიანების ჯანმრთელობისთვის. ანუ ამ 10,000-მა ამ შემთხვევისას ამ ადამიანებმა არ იცოდნენ, რომ სიკვდილთან ერთად ცხოვრობდნენ ფაქტიურად? Ანუ ეს არ იყო ზარი განხორციელებული 114-ში, ეს იყო გეგმიური შემოწმება და აღმოჩენილი. Diah, ამ შემოწმება, რომელიც მე ვახსენე, ეს არის წინასწარ გაწერილი გრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს, რომელიც მოიცავს 1 მარტიდან 1 მარტამდე პერიოდს და კომპანია, ჩვენი კომპანია ყოველწლიურ რეჟიმში ახორციელებს ჩვენი მომხმარებლების შემოწმებას. Აქვე მინდა აღნიშნო, რომ აი ამ შემოწმებების ფარგლებში აღნიშნავ, რომ ერთ-ერთი გარდამტეხი პერიოდი გახლდათ 2019-20 წლის პერიოდში ჩატარებული სამუშაოები, სადაც ძალიან ესეთი დიდი სამუშაოები ჩატარდა ჩვენი სპეციალისტების მიერ. აქვე იმასაც აღნიშნავ, რომ ჩვენ სტატისტიკას რომ მივადევნოთ თვალი 2018 წლის მდგომარეობით, იგივე შემოწმებების ფარგლებში 70,000-მდე დარღვევით დამონტაჟებული დანადგარები ჩაიხსნა ქსელიდან, ხოლო 2019 წელს ეს რიცხვი დაახლოებით 40,000-ს შეადგენს. გვაქვს დადებითი ტენდენცია ამ კუთხით, ეს მინდა აღნიშნო. შემცირება, დიახ, შემცირებულია. Ну თუ შევადარებთ იგივე 2018 წელს 70,000 იყო და დღეის მდგომარეობით 10,000 შემთხვევა გვაქვს. თუმცა ეს სიმშვიდის მიზეზი არ არის, არ გვაძლევს ამის საშუალებას. 10,000 დარღვევა მაინც ბევრია, თითოეული მათგანი არის პოტენციური საფრთხე, რომ საიდანაც შესაძლოა მოხდეს ინტოქსიკაციები ან კიდევ უფრო მძიმე უბედური შემთხვევები.
რა ტიპის დარღვევებთან გვაქვს საქმე ბატონ ირაკლისთან გადავალ? ანუ 114-ში რა შინაარსის ზარები შემოდის და ჩვენ აქ სტუდიაში ხა ჩვენი მაყურებელი ხედავს რომ ფოტოებია განლაგებული ძირითადად იმ დარღვევების შესახებ რაც თქვენ სახლში მისულებს ხდებათ. აი რა ტიპის რა შემთხვევაში უნდა დარეკოს მომხმარებელმა 114-ში და რა ტიპის დარღვევები ხდებათ როცა ადგილზე მიდიხართ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. აუცილებლად ადამიანებმა უნდა დარეკონ ჩვენთან, როდესაც იგრძნობენ გაზის სუნს. პირველ რიგში. ასევე მადლობა მინდა გითხრათ თქვენ ამ თემის წამოწევისთვის და თქვენთან ერთად მუშაობით მიღწეულია ეს შედეგები, რაც ბატონმა კოტემ თქვა, შემცირებულია, ანუ მოსახლეობის ინფორმირება არის გაზრდილი. და მოსახლეობამ იცის უნდა დარეკოს აუცილებლად გაზის სუნის შემთხვევაში ჩვენთან და ჩვენ დაუყოვნებლი 24 საათის განმავლობაში კვირაში 7 დღე მოვახდნეთ ფაქტზე რეაგირებას. ზარები ჩვენთან მზარდია და ეს კიდევ ერთხელ მომთამსახურება იმის რომ ინფორმირებულია აბონენტები. ასევე სეზონის ასევე აქტუალურია დიახ. გეთახმებით, ასევე აქტუალურია ეს საკითხი ახლა, იმიტომ რომ შევდივართ ზამთრის სეზონში. მომატებულია გაზის მოხმარება, ასევე დადგება აუცილებლობა გაზის დანადგარების ჩართვის გამათბობლის და მზად უნდა იყვნენ ჩვენი აბონენტები ასეთ შემთხვევაში. ნებისმიერ დროს დაგვირეკონ გაზის სუნის არსებობის შემთხვევაში. ასევე შეიძლება ჩვენი ჯგუფები გამოძახებული და აუცილებლად უნდა იყვნენ გამოძახებული, როდესაც იგრძნობენ ნამწვი აირის სუნს ან ჭირდებათ რაიმე შემოწმება. ბევრი ვერ განაცხადი შემოდის. ხშირია უყურადღებო დატოვებული დანადგარები და აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენთან დარეკა, მოითხოვა ჩვენი დახმარება, დღის საფუძველზეც მოხდა ადამიანების საფრთხის არიდება. აი ბოლო შემთხვევას თუ გაიხსენებთ, აი ყველაზე აქტუალურს, ანუ რა იყო შემთხვევა, დაიწერა მედიაში ამის შესახებ, რომ რამდენიმე კორპუსი დაუშვათ აფეთქებას გადარჩა. რა ხდებოდა, რომ მიხვედით ადგილზე, რა დახვდათ და რა პრევენცია გატარდა, რომ ფატალური შედეგი არ დამდგარიყო? კონკრეტულ მაგალითზე რო ვისაუბროთ. დიახ, ბოლო შემთხვევას თუ გავიხსენებთ, ბოლო შემთხვევა ეხებოდა გაქირავებულ ბინას, სადაც დამონტაჟებული იყო არასწორად დანადგარი, ანუ უფრო სწორად დანადგარი იყო ჩახსნილი ხელოსნის მიერ და დარჩენილი იყო დანადგარის გარეშე გაზომარაგების ქსელი. ანუ გასაგებად რო ვთქვათ, ოთახში იჟონებოდა გაზი და ხდებოდა დაგროვება. რომ არა სტრაფი რეაგირების სამსახურის ჯგუფის დროულად. ვინ დარეკა თქვენთან ამ ბინის მეპატრონემ თუ იქ მცხოვრებმა? ჩვენთან დარეკა გვერდით მცხოვრებმა ადამიანმა, ვინც იგრძნო გაზის სუნი და რის გამოც, ანუ ვის მეშვეობითაც მოხდა ამ საფრთხის არიდება. რომ არა სტრაფი რეაგირების ჯგუფის დროული მისვლა და რეაგირება, გარდაუვალი საფრთხე იქნებოდა იმ კორპუსში. ირაკლი მახსენა გაქირავებული ბინა და მეც დასაწყისში დავსვი შეკითხვა, რატომ არის უფრო ხშირად CO2 მოწამვლის და გარდაცვალების ფაქტები გაქირავებულ და დაგირავებულ ბინებში? ანუ ვისი პასუხისმგებლობა არის ამ შემთხვევაში და თქვენი სამსახურის მიერ რა კეთდება? დიახ, კარგი შეკითხვა. სტატისტიკა რაც აჩვენებს, რომ შემთხვევათა აბსოლუტური უმრავლესობა სწორედ მოდის გაქირავებულ ან დაგირავებულ ბინებს, რაც მეტყველებს მხოლოდ ერთ რამეზე, რომ ამ უძრავი ქონების მესაკუთრეები არ ზრუნავენ იმაზე, რომ ფართები, რომელსაც ისინი აქირავებენ თუ აგირავებენ, იყოს უსაფრთხო ამ ფართებში, იყოს გამართულ მდგომარეობაში და დასრულებული იყოს უსაფრთხოების ნორმები. თუმცა ჩვენ ყოველთვის ვთავაზობთ და ხშირად ვაჟღერებთ ხოლმე სხვადასხვა საშუალებებით, მათ შორის მედია საშუალებებით და მადლობა მინდა გითხრათ აქვე ამ საშუალებისთვის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მომხმარებელთა ინფორმირება და ყოველთვის ვაჟღერებთ, რომ ნებისმიერ დროს, როდესაც ისინი გადაწყვეტენ რაიმე ფართის დაქირავებას ან დაგირავებას, სანამ დაიწყებენ ამ ფართებში ცხოვრებას, დაგვირეკონ ჩვენი ცხელი ხაზის ნომერზე, რომელიც 24-7-ზე ჩართულია და მოითხოვენ ამ ფართის გადამოწმება. ჩვენი სპეციალისტები მაქსიმუმ 24 საათის განმავლობაში აუცილებლად განახორციელებენ ადგილზე ვიზიტს და გაუწევენ შესაბამის კონსულტაციას და
თუ რაიმე შეუსაბამობა იქნება ტექნიკურ და უსაფრთხოების ნორმებთან, ისინი მოახდენენ აუცილებლად შესაბამის ჩა გაატარებენ შესაბამის ხელისუფლებას. თქვენ თუ გაქვთ იმის უფლება, რომ დავშოთ ბინაში, სადაც შეხვედით, დაგხვდათ აკუსტარულად დამონტაჟებული ან გამათბობელი წყლის ან სხვა დანადგარი, ის ჩახსნათ და გაიტანოთ ბინიდან ან ლიკვიდაცია გააკეთოთ. ხო შეიძლება, რომ თქვენ როცა გახვალთ, იმ შეიძლება იმან კიდევ ისევ დააერთოს ის და გამოიყენოს, ანუ ყოფილა მსგავსი შემთხვევები? დიახ, მე როდესაც ვახსენე იგივე თქვა 2018 წელს, როდესაც ჩვენ ჩავატარე და 70,000 დარღვევის ფაქტები იქნა აღმოჩენილი, შემდგომი გადამოწმების დროს აღმოჩნდა, რომ დაახლოებით 47% მომხმარებლებთან განმეორებით დახვდა კიდევ თითქმის მიერთებებს. დიახ, სამწუხაროდ ამას ადგილი აქვს, არც თუ ისე იშვიათი. მიმდინარე პერიოდისთვის შეიძლება ვთქვათ, რომ ამხრივად შემცირებული ამ მნიშვნელოვნად. თუმცა, მაგრამ დავუშვათ, შეგძლიათ რა ბუნებრივი აირი გადაკეტოს და არ ჩართოთ, სანამ ეს დანადგარები არ იქნება ნორმალურ მდგომარეობაში. ამას უფლებას გაძლევთ კანონი, ამას გულისხმობს. დიახ, ჩვენ თავდაპირველად, როდესაც აღმოვაჩენთ დარღვევით დამონტაჟებულ დანადგარს, ჩვენ თავდაპირველად ვახდენთ კონკრეტულად ამ დანადგარის ჩახსნას ქსელიდან. ხოლო განმეორებით მიერთების შემთხვევაში, თუ აბონენტმა თვითნებურად კვლავ მიერთა ეს დანადგარი, ჩვენ აქ უკვე სრულად ვახდენთ გაზის მიწოდების შეწყვეტას. ა მაშინვე არ ხდება, პირველივე შემთხვევაზე არ ხდება? პირველივე შემთხვევაზეც ვახორციელებთ ხოლმე, ხოლო იმ შემთხვევაში, სადაც კრიტიკული შეუსაბამობები დაგხვდება, ანუ როდესაც თუ ადგილზე შემოწმების დროს ჩვენი სპეციალისტები აღმოაჩენენ, რომ იქ არსებული ვითარება საფრთხის შემცველია ადამიანის სიცოცხლისთვის, რა თქმა უნდა, აქაც რადიკალურ ზომებს ვიღებ და საერთოდ ხდება გაზმომარაგების შეწყვეტა ამ კონკრეტულ დარგში. ანუ ლითის გატანის უფლება თქვენ არ გაქვთ? რასაკვირველი არა ეს, ამას ვერ ვახორციელებ, თუმცა ასეთი მიდგომებით ჩვენ ფაქტობრივად ვაიძულებთ განსაკუთრებით აი ამ კატეგორია აბონენტების, რომლების თვითნებურად კვლავ აერთებენ, რომ მოახდინონ დემონტირება ამ კონკრეტული საფრთხის შემცველი დანადგარის და ჩაანაცვლონ უსაფრთხო დანადგარებით. ერთი ფოტო, რომელიც შეიძლება ეს ფოტო რო ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს აუხსნათ, რომ აი აქ რა ხდება, რაზეა საუბარი აი ამ შემთხვევაში, რა დაგხვდათ ამ ბინაში? იახ, სად შეიძლება ეს ვაჩვენოთ? აი ეს კამერა, აი აქ. ეს არის სურათი, სადაც ადგილზე გამომძახებული იყო სტრაფი რეაგირების ჯგუფი, მისვლისას აღმოჩნდა, რომ ბინაში მიმდინარეობდა სარემონტო სამუშაოები, ჩახსნილი იყო დანადგარი და დატოვებული იყო დანადგარის გარეშე მილი. ეგ ჩანს სურათზე, ეგ მილი. და ხდებოდა ღია მდგომარეობაში იყო, რა თქმა უნდა, გაზის უნკანი, ხდებოდა გაზის დაგროვება და ეს იქნებოდა საფრთხის შემცველი, რომ არა სწრაფი რეაგირება და რომ არა იმ ადამიანების მოქალაქეობრივი ვალის მოხდა, ვინც დარეკა ჩვენთან და გვითხრა, რომ იქ იყო გაზის სუნი. და ყველაზე რთული შემთხვევა რა გახსენდებათ ბოლო პერიოდში, თუ აგვაქვს ამ ფოტოებზე, თუ არა და ისე რომ მოგვიყვეთ? ბევრი რთული შემთხვევები ყავს. აი აქ არის მაგალითად ერთი ფოტო, სადაც ჩიტის ბუდეა გაკეთებული, ხო? ერთ-ერთ რა შემთხვევასთან გვაქვს საქმე? აქაც იყო დარღვევა. ჯერ დარღვევა იყო ის, რომ ღია წვის კამერიანი დანადგარი დგას დახურულ სივრცეში. გაზი არის ესეთი მომეტებული საფრთხის შემცველი ობიექტი და თითოეული, ანუ გაზის დაწვა სჭირდება გარკვეული რაოდენობის ჟანგბადი. ყველა ოთახში, სათავსში, სადაც გაზის დანადგარი დგას და დგას ღია წვის კამერიანი გაზის დანადგარი, დაახლოებით ესეთი თანაფარდობით რო ვთქვათ, 1 კუბური მეტრი გაზის დაწვა სჭირდება 10 კუბური მეტრი ჰაერი. ადვილად წარმოსადგენია, ზამთრის პერიოდში, როდესაც ინტენსიურია გათბობის სისტემის გამოყენება, აღნიშნული დანადგარი ოთახიდან იღებს საწვავად ჰაერს და რჩება ოთახი ჰაერის ჟანგბადის გარეშე, რაც იწვევს არასრულწლოს და გამოიყოფა CO2. აი მაგალითად გაზქურით გათბობა არის სამწუხაროდ ყოფილი თბილის შემთხვევები, როდესაც გაზქურით თბებიან და ამას გამოუწვევია ძალიან ცუდი შედეგი, ანუ CO2-ით მოწამვლით გარდაცვლილან. ანუ რატომ არ შეიძლება გაზქურით გათბობა? რა ხდება ამ დროისთვის ჩვენი ორგანიზმისთვის? რა საშიში ნივთიერებებთან გვაქვს საქმე? დიახ, ზუსტად იგივე ფაქტია. რა თქმა უნდა, გაზქურით გათბობა არ არის რეკომენდირებული იგივე მიზეზით, იმიტომ რომ ოთახში დაწვა გაზის იწვევს
otaxshi jangvadis shemtsirebas, shesabamisat mere ukve midis arasruli tsva da arasruli tsvis dros gamoiqopa namtsvi airi, romelits zalyan sashishi airia, CEO aris upero usuno წარმოუდგენელი ადამიანმა შეიგრძნოს მისი არსებობა და მისი მცირე რაოდენობაც იწვევს ფატალურ შედეგებს. Გასაგებია, რაც შეეხება ყველაზე საშიშ უბნებს თბილისში, ანუ თქვენ კი ამბობთ, რომ ბოლო პერიოდში სტატისტიკა შემცირდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს 10000 შემთხვევა არ არის ცოტა. Რომელია ყველაზე საშიში უბნები თბილისში და რატომ? Რა ტიპის დარღვევები გვხვდება აქ? Დიახ, ყველაზე საშიში უბნებად შეგვიძლია მივიჩნიოთ რა სტატისტიკაც გვაქვს, ეს არის ორი რაიონი გამოყოთ, ეს გახლავთ ისნის და ჩუღურეთის რაიონები, სადაც წილი ჯამში აღმოჩენილი დარღვევებისა ყველაზე მაღალი ამ ორ რაიონში. Მაგალითისთვის ისნის რაიონში ამ 10000-დან 17% ისნის რაიონზე მოდის, ხოლო 13% ჩუღურეთის რაიონში დაფიქსირდა დარღვევები. Nu მიზეზი თუ რატომ შეიძლება ჩავთვალოთ ეს კონკრეტული რაიონები ყველაზე საშიშობნად, ალბათ განაპირობებს იმას, რომ ძველი სახლებია, დიახ, ნუ და ძირითადად როცა არ არის თანამედროვე ტიპის დანადგარების ძალიან მცირე რაოდენობა გამოყენებული აი ამ რაიონებში. Რა შეიძლება ახალ დასახლებებს, ახალ კორპუსებს, აქ თვალსები ბოლო პერიოდში გარკვეული რეგულაციები გამკაცრდა და ჩაბარების დროს თუ არ არის სრულად თქვენს ხართ პასუხისგებელი ერთ-ერთი კომპანია, როდესაც ახალ დაშენებულ კორპუსს იბარებთ. რა ახალი რეგულაციები დაემატა და მე სანამ გადაცემა დაიწყებოდა ჩვენ გავისაუბროთ და თქვენ მითხარით რომ ყველაზე ნაკლები საერთოდ არ არის შეიძლება ითქვას რომ ახალ დაშენებულ კორპუსებში გაზის გაჟონვის ან CO2 მოწამვლის შემთხვევები აქ რა ხდება ამ შემთხვევაში? Rato. Ასე იგი, 2009 წლიდან დამოყოლებული ყოველი ახლად გაზიფიცირებული შენობები განსაკუთრებით კორპუსებში, განსაკუთრებით კორპუსის ტიპის შენობებში გაზიფიცირება ხორციელდება უკვე ასე იგი იატაკოშა მოწყობა ხდება შიდა ქსელის და თითქმის ყველა მათგანი აღჭურვილია უსაფრთხოების სისტემებით. Აქ გულისხმობ, განთავსებულია ყველა ფართებში დეტექტორი, ბუნებრივი გაზის აღმოჩენი დეტექტორი და ელექტროიმპულსური ონკანი. Ანუ თვითონ საშიშროების შემთხვევაში? Კი, ანუ ესე იგი, ნებით იმ შემთხვევაში, თუ გაზის დაგროვება მოხდება ამ კონკრეტულ ფართში, დეტექტორიდან სიგნალი გადაეცემა ელექტროიმპულსურ ონკანს, რომელიც გარე პერიმეტრზეა განთავსებული გარეთ და ხდება გარედან გაზის გადაკეტვა ავტომატურ რეჟიმში და თავისთავად შეწყდება იქ შონაც, ანუ საერთოდ შეწყდება გაზის მიწოდება ამ ფართებში. Ამით იმის გამომდინარე, რომ თითქმის ყველა გაზიფიცირებული ფართები, სადაც კი ესე იგი ასეთი ტიპის გაზგაყვანილობაა და მათი უმრავლესობა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ასეთი გაზმომარაგების სქემა, ყველა მათგანი აღჭურვილია ამ ტიპის დაცვის სისტემებით. Შესაბამისად, გარდა ამისა, როდესაც ხდება გაზის ჩართვა, სანამ გაზის ჩართვა მოხდება ახლად გაზიფიცირებულ ფარჩში, აქ აუცილებლად ხდება ჩვენი სპეციალისტების მიერ შემოწმება ადგილზე და ექსპლუატაციაში მიღება, იქ შესრულებული სამუშაოების შემოწმება და შედარება პროექტით გათვალისწინებულ მოთხოვნებს რამდენად შეესაბამება, რამდენად დაცულია ტექნიკური და უსაფრთხოების ნორმები. Da, როდესაც და ამის შემდეგ ხდება უკვე ექსპლუატაციაში მიღება და გაზის კორპუსებში ყველა სტანდარტი არის დაცული და შესაბამისად ეს განაპირობებს უსაფრთხოების მაღალ. Დიახ, დიახ, ვინაიდან სხვა შემთხვევაში გაზის ჩართვა არ განხორციელდება, ვიდრე ეს პირობები არ იქნება სრულად დაცული. Ძირითადად რაც ყოფილა შემთხვევები ან მოწამვლის ან გარდაცვალების ან აფეთქების საუბარი იყო ღია კამერიან გაზის დანადგარებზე. Ხო, უფრო ხშირ შემთხვევაში თუ ვწდები. Ანუ და თუ არ ვწდები, არის ესეთი მოთხოვნაც დადგა, რომ ხო არ აიგრძალოს შემოტანა და გაყიდვა ღია კამერიანი გაზის დანადგარებს. Ანუ რა სხვაობა ჩვენს მენელს და მაყურებელს რო აუხსნათ, რა სხვაობა და განსხვავება არის ამ შემთხვევაში დახურულსა და ღია კამერიან გაზის დანადგარებს შორის და რატომ არ ინჭებენ უმეტეს შემთხვევაში უპირატესობა სწორედ ღია კამერიან გაზის დანადგარებს? Ახ მოგახსენებთ.
დავიწყოთ იმით, რომ ღია წვის კამერიანი თანადგარები უნდა იყოს დაყენებული ღია სივრცეში, სადაც ხდება ბუნებრივი განიაება, სადაც ხდება ჰაერის ბუნებრივად მიწოდება. Არ შეიძლება მისი დამონტაჟება დახურულ სივრცეში, სათავსებში, სახლებში, საცხოვრებელ ადგილებში ან საერთოდ დახურულ სივრცეში. ღია წვის კამერიანი დანადგარების დაყენება შესაძლებელია მხოლოდ გარე პირობებში. Დახურულ წვის კამერიანი დანადგარები არის შედარებით უფრო მეტად ძვირადღირებული, შედარებით ფასში განსხვავება, რაც ვფიქრობ არის მიზეზი იმის, რომ მოსახლეობა უპირატესობას ანიჭებს ღია წვის კამერიან დანადგარს და თან აქვს ინფორმირებულები არ არიან ამასთან დაკავშირებით. Თუმცა ბოლო პერიოდში ჩვენგან ბევრი მესიჯი წავიდა, ბევრი ინფორმაციის მიწოდება მოხდა, ასევე ყველა ტელევიზიებით, მასმედიის საშუალებებით და შედარებით უფრო ინფორმირებულია დღესდღეობით ადამიანები, იციან რომ არ უნდა დააყენონ ღია წვის კამერიანი დანადგარები. Ჩვენ ხშირად ღია წვის კამერიანი დანადგარებას მოიხსენიებთ ისე, როგორც კვლელ დანადგარებს და ამიტომაც მართალს ბრძანებთ, უმეტესი ინტოქსიკაციის შემთხვევები და თითქმის დიდი ნაწილი მოდის ღია წვის კამერიანი დანადგარების ექსპლუატაციის დროს, არასწორი ექსპლუატაციის დროს. Და თქვენი აზრით უნდა აიგძალოს თუ არა შემოტანა, გაყიდვა ქვეყანაში და თქვენი მოსაზრება როგორია? Იცით რა არის? Არის რა ერთ-ერთი თქვენი რეკომენდაცია როგორც სპეციალისტის, რომ განსხვავება ფასში ალბათ ასლარზე მეტია თუ უფრო დიდია სხვაობა? Შეიძლება განსხვავება, მაგრამ მაინც არის ადამიანებისთვის ეს შეღავათი, რა თქმა უნდა, ის 20-30 ლარიც იყოს თუნდაც. თქვენი მოსაზრება როგორია? Უნდა აიგრძალოს თუ რა? Ანუ რა შეიძლება გარდა ინფორმირებულებისა ადამიანისების, რომ რაზე უნდა გააკეთონ არჩევანი, თვითონ რაიმე უნდა მოხდეს თუ არა მკვლელი, როგორც თქვენ უწოდეთ, დანადგარების? Კი ბატონო, სანამ გიპასუხებთ შეკითხვაზე, უნდა განვარცხოთ, რაც ირაკლიმ ახსენა უკვე. Მოკლედ ჯერ უნდა ვთქვათ, რა განსხვავებაა დახურულ კამერიანი ტიპის დანადგარებსა და ღია კამერიანი ტიპის დანადგარებს შორის, ანუ მათი მუშაობის პრინციპები რითი განსხვავდება ერთმანეთისგან, ხო? ეს რადიომსმენელებისთვის კიდევ ერთხელ გასაგები რომ იყოს. ღია კამერიანი დანადგარების შემთხვევაში ისინი წვისთვის საჭირო ჰაერს მოიხმარენ შიდა ფართიდან და თანდათანობით, როდესაც ინტენსიურ რეჟიმში ხდება მუშამდგომარეობაში მოყვანა ამ ტიპის დანადგარების და განსაკუთრებით წყლის გამაცხელებლის, იმიტომ რომ მისი საათური მოხმარება გაცილებით მაღალია ვიდრე იგივე საკედლე მოხრის გამოთფობლის შემთხვევაში, ამ დროს ხდება ესე იგი ჟანგბადის დეფიციტი, შეიქმნება შიდა ფართებში და სწორედ აი ამის შემდეგ უკვე გადადის არასრული წვის რეჟიმზე, რა დროსაც გამოიყოფა უკვე ეს მხუთავი გაზი ნახშირჟანგი CO, რომელიც ძლიერ საშიში მომწამლელ ნივთიერებაა, იმდენად საშიში, რომ მისი 1% დაგროვება ნებისმიერ დახურულ სივრცეში სავსებით საკმარისია, რომ რამოდენიმე ჩასუნთქვის შემთხვევაში გამოიწვიოს ადამიანის სიკვდილი. Რაც შეეხება 1%-მა? 1%-მა, დიახ, ძალიან მცირე სიდიდეა, ხო? რა თქმა უნდა, უფრო ნაკლებიც რომ იყოს, ვთქვათ, 0.5%-იც რომ დაგროვდეს, ამ შემთხვევაშიც კი შეიძლება 1-2 წუთში არ დადგეს ესეთი მეტალური შედეგი, მაგრამ ნუ რაღაც რამოდენიმე წუთში აუცილებლად დადგება. ხოლო რაც შეეხება დახურულ კამერიანი ტიპის დანადგარებს, ეს მათი მუშაობის პრინციპი არის შემდეგნაირი, რომ ამ ტიპის დანადგარები წვისთვის საჭირო ჰაერს იღებენ გარე სივრციდან და ნამწი პროდუქტები გამოიყოფა გარე სივრცეში. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შიდა ფარჩის შემხებლობა აქვს ნული და ამიტომაც ითვლება, რომ დიახ, ნამწი პროდუქტები გადის გარე ღია სივრცეში და წვისთვის საჭირო ჰაერიც აიღება სწორედ გარედან. გამომდინარე აქედან, შიდა ფართან პრაქტიკულად შემხებლობა არ აქვს, საერთოდ ნული, და აქედან გამომდინარე ითვლება, რომ დახურულ კამერიანი ტიპის დანადგარები არის უსაფრთხო. თუმცა, რა თქმა უნდა, ესეც თითოეული დანადგარი უნდა განთავსდეს ისეთ ფარჩში და ისეთ ადგილას, სადაც ეს დაშვებულია და არ დაიღვევა სხვა ტექნიკური ნორმები. თუმცა, კიდევ ამბობ, აი ამ თვალსაზრისით უსაფრთხოა. ეხლა დაუბრუნდები თქვენ შეკითხვას, აიგზალოს თუ არა ღია კამერიანი ტიპის დანადგარების რეალიზაცია
იცით რა არის ამაზე ესე ცალსახად თქმა იმის რომ აიგზალოს არ იქნება სწორი ჩემი აზრით გამომდინარე იქიდან რომ იგივე ღია კამერიანი ტიპის დანადგარები წლის გამაცხელებლები მაქვს მხედველობაში სავსები დაშვებულია რომ დამონტაჟდეს ღია სივრცეში მაგალითად აივანზე თუნდაც ეზოში კერძო სახლების შემთხვევაში ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უსაფრთხოა რადგან შიდა ფართან არანაირი შემხებლობა მას არ ექნება ამაში რა არის გამოსავალი? ანუ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება ადამიანებისთვის და ანუ განათლება ამ კუთხით, რომ რა შეიძლება მაშინ თავად გამყიდველმა უნდა გააკეთოს ეს და ან მაღაზიამ სადაც ის იყიდება? იცით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? მაინც არის ის, რომ თავად მომხმარებელი უნდა იყოს ინფორმირებული, მათი ცნობიერება უნდა ჩვენი კომპანია მრავალი წელი ამ კამპანიას ეწევა, საინფორმაციო კამპანია იქნება თუ ის შემოწმებები, რასაც ჩვენ ყოველწლიურად ვახორციელებთ ამ პროცესში ჩვენ თითოეულ მომხმარებელთან, როდესაც შევდივართ, ჩვენი სპეციალისტები უტარებენ ინსტრუქტაჟებს, აძლევენ მითითებებს, რეკომენდაციებს აძლევენ, როგორ მოიხმარონ გაზი უსაფრთხოდ და რა თქმა უნდა ძალიან დიდი წვლილია საინფორმაციო კამპანია და ეს რა თქმა უნდა გვეხმარება რეალურად თითოეული მომხმარებელი უწევს გაზ ექსპლუატაციას დანადგარს და მნიშვნელოვანია რომ მათ კარგად იცოდნენ. რამდენი აბონენტი ყავს თბილისი ენერჯის? თბილისი ენერჯის დღეს მდგომარეობით 520,000-მდე აბონენტი ყავს. და ამ 520,000 აბონენტიდან გეგმიურად რამდენი ყავს შემოწმებული კიდევ ერთხელ რო მიმდინარე პერიოდში, ანუ 2022-23 წლის შემოწმების ფარგლებში დღეს მდგომარეობით შემოწმებულია 300,000-მდე აბონენტი, ანუ 60%. 60%-ს არის ცოტა მაჩვენებელი და ჩვენი გადაცემა დრო იწურება და მე ორივე სტუმართან მექნება შეკითხვა, რეკომენდაციები, რომელსაც მისცემთ ჩვენს მსმენელებს, რა უნდა გააკეთონ მათ, როგორ უნდა დაიცვან თავი, დავიწყოთ ბატონო ირაკლი თქვენგან და დავასრულოთ თქვენგან. და რა შემთხვევაში დარეკონ 119-ზე მე ეს უკვე ერთხელ ვიკითხე, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ. აუცილებლად უნდა გაითვალისწინო შემდეგი რეკომენდაციები. გაზის დანადგარების მოხმარების დროს იყვნენ ყურადღებით. სახლიდან გასვლის შემთხვევაში გადაკეტონ გაზის უნკანი, არ დატოვონ ღია მდგომარეობაში. გაზის სუნის არსებობის შემთხვევაში დარეკონ აუცილებლად 114-ზე. და ამით დაიცვან საკუთარი და მეზობლების სიცოცხლეს. ჩვენი ჯგუფები დაუყოვნებლივ მოახდნენ მათთან განშემოსულ ინფორმაციაზე რეაგირებას 24 საათის განმავლობაში და რა თქმა უნდა ეს იქნება უფასოდ. და კიდევ ერთი, როდესაც რაიმე ახალ დანადგარს დაამონტაჟებენ, შეუძლიათ რომ თქვენთან დარეკონ და გადაამოწმონ ეს რამდენად კარგად არის გაკეთებული. ასეთ გამოძახებებსაც მიდის. კი, გვაქვს ესეთი მომსახურება ახალი დანადგარის დამონტაჟების შემთხვევაში. კომპანია მზად არის მივიდეს, შეამოწმოს დანადგარი რამდენად უსაფრთხოა, რამდენად სწორად არის დამონტაჟებული და რა თქმა უნდა ეს სამუშაოც იქნება უფასოდ. და თქვენ ბოლო თქვენი რეკომენდაცია რა იქნება? დიახ, ანუ რაზეც ვისაუბრეთ, ანუ ჩემ რეკომენდაციები იქნება შემდეგი, რომ არ გამოიყენონ დახურულ სივრცეში ღია კამერიანი ტიპის წყლის გამაცხელებლები თუ გამათბობლები. არ გამოიყენონ გასქურა გათბობის მიზნით, ეს განსაკუთრებული პრობლემაა. აი დაახლოებით, აი მაქსიმუმ რამდენი ხანი, თუნდაც იგივე საკვების მოსამზადებლად რამდენი ხანი შეიძლება ენთოს გასქურა სახლში. თან ამასთანავე როგორც ვიცი, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია რომ აუცილებლად უნდა იყოს ფანჯარა ღია, ხო, როდესაც სამზარეულოში. დიახ, დიახ, ეს ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა სამშენებლო ნორმების და წესების შესაბამისად, სადაც გაზის დანადგარები განთავსდება, თქვა სამზარეულოებში, იქ აუცილებელი პირობაა რომ ფარს კონდეს გასანიავებელი სარკმელი, რომელიც გასქურის მოხმარების შემთხვევაში უნდა იყოს შეღებილ მდგომარეობაში. თავისთავად ხადია, რომ აქ რა თქმა უნდა უსაფრთხოდ იქნებიან, მაგრამ გათბობას, როდესაც ახდენენ გასქურის მეშვეობით, მითუმეტეს ზამთრის პერიოდში დამერწმუნებით, რომ ხშირად იკეტება ეს ფანჯრები და სარკმელები, დახურულია და სწორედ აი ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე ჟანგბადის დეფიციტი და უკვე არასრული წვის რეჟიმზე გადასვლა აი ამ წვის პროცესის და აი ამ დროს გამოიყოფა ცელ. შემდეგი რეკომენდაცია ეს გახლავთ ის, რომ არ დატოვონ უმეთვალყურეოდ ანთებული გასქურა, ასევე ფართის
დატოვების შემთხვევაში თუ დიდი ხნით აპირებენ გასვლას და დატოვებას, აუცილებლად გადაკეტონ ცენტრალური ონკანები. Და ბოლო რეკომენდაცია ხშირად გაანიავან ხოლმე ფართები. Pare că nu asta te cum ezi tu rai mea. Da, mi-a scăpat mea ore prom. Au ținut dat gazi suni, șeg ne bișem tchova și tvilis energie sabonete bi sacurat că pot vam bob. Dar e con numer ze erti erti otchi. Da, ce ni s-a pidea gire bi sam sahuri specialiste bi umokle stroși mi vlenat gilze. Da, holos hoșem tchova și gadamoc mai bi scotchit tu. Tehnico norem tanșe sabami soba și ramdinataris. Damontajebuli დანადგარები თუ გაზის ქსელი, ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია დაგვირეკოს ჩვენი ცხელი ხაზის ნომერზე, რომელიც ასევე 24 საათიან რეჟიმში მუშაობს, 2:40:04 და ჩვენი სპეციალისტები იმავე დღეს ან მაქსიმუმ მომდევნო დღეს განახორციელებენ ვიზიტს ადგილზე და შეამოწმებენ. Ძალიან დიდი მადლობა, კარგი და საინტერესო რჩევებისთვის. Შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ თბილისის ენერგიის კომერციული დეპარტამენტის უფროსი კონსტანტინე ქოქიაური და კომპანიის ცხელი ხაზი 114-ის ხელმძღვანელი ირაკლი დეკანოიძე. Თქვენ კი გისურვებთ უსაფრთხო ზამთარს და რაც თავარია, თუ კი რაიმე პრობლემა იქნება, აუცილებლად 24 საათის განმავლობაში შეგიძლიათ დაუკავშირდეთ 114-ს. Ნახვამდის მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემებით და სხვა სტუმრებით შევხვდებით.